Zan kamçı da komutanı fiyatları drogoru da mokolatan drogoru da kavidet karetron İslamlar mas mas ciddi kucu İsa siz tamasın ama tutu salat mı tavır zahmetli idi zahşu idi daha hatı şu zaman tutuşen zahşu idi makarası idi asetim kamçı spada mı şu idi abi masın tragasın drogoru da kavidet tut Karakolda kavit aham çekinden vakit tanış et komentari. Kavit çekinden beri iki doğru kar kavit vardı. Can suriye de kut tanış et komentari. Can. Ne sakti ya kaka kavit işinden davul kut. Can bu bütünler hep ya. Sedimi tiki. Rahat kuay. Tastoları mak sedimi tiki. Kastuları hatıra konu. Hem ya deli olacak. Çünkü çığırda sadece sadece kalıp otelden istiyor. Daha kim polisim polisim de damic iros. Sizin için mi thora? Ya damic iros. Tamam, Abi tüm çalışmalarımızda Ne kadar çok
და რავიცია რომელს გეზარებათ და ძალიან ერთი თრათ ხობთ და უყურეთ ამ ვიდეოს ძალიან გთხოვთ და დალაიქეთ ვიდეო არავინ არ მილაიქებს ერთი ლაიქი მაგვიღაც ისგან და ერთი კომენტარი ხობს ვიღაც ისგან და ამიტომ გთხოვთ დალაიქეთ თქვენ ერთი კომენტარი ცოტათ გთხოვთ თქვენი ჯერად თქვენ გეხვეწებით რა კარგად და დაგიბრუნებით როცა აი ამ რაღაცას მოვათავებ და გარეთ რა პოლიციელებს მოსაკვლელად და დაგიბრუნდებით კარგად ვერ ჰეი მეგობრებო დაგიბრუნდით აი ამაზე პოლიცია არ მოვიდა და დამარხჩო მე და მე გადავიქცევი იმ ბიჭაც ეგეროა შეხედეთ და ნახოთ. ხეთ ხავ ხელში, მე ახლა გადავიქცევი, მე რო არ იმახთან, ისე ხავ ხელში. ხეთ და მეხმარა, ჩემ მეხმარა, ჩემ ძამზე. გამოიქეცით ორივე ბიჭები მოდის და ერთი აქ დაიმალება, ერთი იქ და მე აქ. დაიქცეთ ბიჭები, მოდით, მოდით. ვიჭო შენ ბომბია ფეთქე ა ბომბე რა ის ა ფეთქე ფაზი რომ შეღაც შემოწყოთ ნუკა ნუკა გიერა ფული რა მოჭე მეგობარი ეს ნუკა ნუკა რა იმი და ნუკა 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 სელი ხარ ხაც თუ ერთი მოდით გადით ბიჭები ვაი სისფერი ზოფია ან წვანე წასული ხო გენიოსია ნუკა ლაპოს გიტოქს მიდი შეკენა ჩვენ მოკლა ყველა ადამიანს. ისე უცები უნდა მოკლათ ესე თქვენ რომ აი რა ქვია არ გაჩდეს ერთ. ესე თათ მოიყვან 4 ის იყო რომ თათ ყველა საფრის. ესე სამი იყო. კომ კომ სტრიპი ვიყო. ხო საერთოდ ჩქენ რომ ვიყო ყველანი გულში. სიმალეთ ძებიან ადამიანები ჩვენ. ეს დამთვა ხარ ბიჭო მანქანე მიშველე რა. ამან კარგად მეგორებული რომ მიშლება უკვე და აქ ვერ მოვიგე ვერასოდეს.